Ակերչի ախալի սամզը սոպոտ շարգոտ ազստան էրթատ գամար ջոբա։ Երդի սատիս ինգրանատլի սամինիս էրովնուլ ծենտրշի դիմիտրի շաշտ ինի միվի դաշերդախսանև թանամդավու բիդան մայա մի մինոշուլիս դատավուսուպլ Հուպի դետարլեպիտ պերդապերը թերշի Մալխայ շրադուվ, Մալխած դամարջուպը, ավիթարը բա ամդրոյստույս դանցլեպի զարոնոլ ծենտրշի։ Ախա իսմիսկի։ Եղ ամդերի մեծ սահատիսին գաղոպցել ես կասական գեմով մի մարդովոտա գանցխադեպա էրոնուլի սենտրիս թանամշովլովա իսին իացխադեպերով դու մինիստմը շաշկին մա արգան մարդա սակութարի կադեցկոտել էբա Մայա Միմնոշուլիս սամսախուրիտան Հումցա դետալեմի ռատքմանումդա ուծնովի արիս, ռատ չեխեպա գանցխադեպա չու են շեգուզրեմ ույսինոտ միսի մոգլեմոնակոտի ռոմելից ծենտրի զերտերտմամ թարամշոմովա գաղախմովանա։ Մոմավալ գամոցրեպտան, տակ Հելապերս գավակ ետևտ իմիստիս, ռոմ գամոսաշվեպի գամոցտեպիս պրոցեսի արշեպ էրխտես։ Թումցա ակվեունդա գավի մեորոտ, ռոմ ծենտրիս տանամշնովլեմա պրոտեստիս նիշնատ ուկե դած էրես գանցխադեպեվի ծենտրիս դատոյեպիս Սենտրի սամոցամդը թարամշրոնմա ուկե դացերա գանցխադեպա, թխովնը, ոպրոստրոտ, իմաստանակավ շրոպետումհատ մարդ արսոց գամոստեպիս էրունուլ ծենչի մուշավոբա Մայիա մի մինոշուրի խեմծգանիլովիս գարեշի, ասեղտգես Սամնիստրոմ ուարգոտ ունձա չու են շեկ ուզել է մովիս մինոտ սազուգադեպաստան ուրդի էրտովի Սամսախովից խոպիլի խեմ զգանելիս գանմարտեպա ամսակիտ խսե։ Ես իսասի խարիսխի չորիա, ռոմի սերիոզ ուղատ կոմենտիրեպա ուբրալոտ չէ ուզլեպելիա։ Մեզ միսրո սոցիալորգ սելեպշի գարձել դա ինպորմացիա, մագրամ մեմ գոնիտ կեն դեպիտրու արշելի բասետ ինպորմացիա, այմ է սանդո Հատգեպա թու արա սարպտիս կոյշ սակարդուլոշ երունուլի գամուստեպիս չատարեպա դա սարդը զոգադատ իմ գամուստեպիս չատարեպա ռոնութա գանխործի էլ է բասաց գեկմավդա ամպրիս գամալուբաշի գամուստեպիս երունուլի ծենտրի արսեպուլի Մե պիրադադ ամսապտխես գրձնովդի դա գուշին ամիտոմաց թխով է պատոն մինիս գանե մարդաչեմթյուս վինիղև սպասուխիս գեպլովաս։ Ձլևանդել էրոմնուլի գամոցտեպիս չատարե բազը։ Պատոնի կոկասը պերթելած է իղևս մետքի ամ պասուխից գեպլովաս, մեր կիտխի, առավում միտխնը, մեր իղեպով, դա ռաս նիշնավ, սես պասուխից գեպլովիս աղեպա, մեր կիտխի, այ ռամողտեպա թու չավարդա անցուդա չատարդա, մեկ ադավ դգեպիվով։ Հիս ասրգիտան արիղս տեպա դիմիտրի շաշկինիս մի էր միղեմուլի գադած գոտելեպիս պոլիտիկովի սարջուլի սակիտք է, թումցա ծենտրիս տանամշրոմլեպի ամբոբերոմ իսրած դղես խտեպա գուշին դացկեպուլի ամբավույ Սրուլի ադ ուսապուզուլովա միսի դակավշիրեպա ռայիմ է պոլիտոքոր պրոցեսերթան։ Բունեբրիվի է չու են վարդ մոխալակե էբի դա գուաղ չու են իշեխը դուլեպեպի միմ դինար է պրոցեսերպսի մագրան ծենտրշի ախլարա ամժամբատրած Մաշասը սիտուացի ասատի է սամուցամդը թանամշրոնումը ուկե դացերը գանցխադեպա թանումդովիտան գատավուսպրավի շասախեպ, ռեգիոն եպշից ասուլի սպեցիալիստեմից մատի նացիլից ուկե դաբրունդա է ռումնությանչի, դա իսինի ասեսած զուղա մո
Sopo. Մատլոբ ես իղո Մալխաշկրադուա մի մինոշուլիս թանամդովիդյան ռատավիս ուպլեպիս միզեզաբիտ բիզինա իվանիշուլի դային տերեստա։ Կոալիցիս լիդերի դա ռամուստաբիս էրոնուլի ծենտրիս ոպիլի դիրերտորի երտմանեց դ Համաջիրեպս մեր ու մորասիատաս կաչի եխլը ուծպը տամույիցնես լաշը։ Այս արի սրուլի է դաղմաշվոտ է բելիրա մի միտոմրով մերթադերտից կարոս այդը։ Այս արի սրուլի է դաղմաշվոտ է բելի, իմի տոմրով մեղ ուելաս ուղսնի դիտով ծտիլով ես ստելու բարցարի սաճորոս, հասացի լորոցա ադամիանեբի ամազիվ լապարոքովտ դա գոնիարո նորմալուր կանաշից Երտադերտ պրոյեկտատ, ռումելից չէիլ էվա ծարմատիպատ մինիչին է թյունի խելիսուպլիպիս, այյ ակաց կարգատ գամոնժգանութա խելիսուպլիպիս դամոգի դեպուլի բա, ռուգոր ուղուրեմ են դա, ռուգոր չեմ թխովիտը վիսի գակ է թեպուլի Մենց խիարխիս միեր մոպոյբուլ պարուլ ավդույո չանած աս ռոմելից հետրշի 88 մայց դավիտա սազրգրադով բիսի մխրիդյան գամոխմա ուրեբա մոխա։ Հազետմար գուրիս մոմբեմ դղես ոզուրգրատիս ռամրյովլիս մովալիո Ես շեխեպամ խոլոտ չենի պարտեղուլի արտիվիստաբիս միր խարդամ ճերաբիս մոբիլիզացի աստրանից խադա վաշաղմածերը։ 88 մայիս տելեր կոմպանիը մեծ խրերխիս հետերշի գավիտա սիուժետ իրոմլիս մի խատույթ ոզրուրատիս ռամրիովլիս մովալիովի շամսրուլովլիս իլիա վաշաղմածը թանամշոմլովս էրթիանի նացիոնալուրի մոծրովիս մխարդամ ճերտասի Հանաց էրիս ռավցալը բիշամդր սարդաշորի սորգամ չիրվալո բա դային տերեստա ոզուրգրատիս ռամրովլիս մովոլիո բիշամ սրուլեպլիս սարգմեստան դարդավ շիրեպուլի դետ ալեպիտ։ Դա սարգմիս Իս այդիո չանած էր ռոմելից գավրցոլդը դուքենի սաշուալեպիտ, արիս մարդլած շեմաշպոտեպելի պակտի, այս արիս ադմինստրացիուլի ռեսուրսիս առամիզնոբրիվատ գամողենապիս, էր թերթի խոլազ է գամոխատոլի մագալիթի, դա ակտուկատ մարդով ադմինստրացիվ ռեսուրսապիս գամողենեպիս պարալել ուրատ ձալիան բերուր պրոբլեմաստան գոգսակմ է, դա սավարավուդոտ սիսխլիս սամարդլեպրիվի դանաշավուլիս նիշնեպիցկի աղենիշնեպա։ Իդևարդիմ գլոլով բատպելիշի դույան խամիտ 88-ից լիս լաշա Մայսորածը մեր ռուբարմար դիրգի էլոշուլմը ծիվի երաղից ասիրտելո տաջրա։ Մայսորածը սաստրապո դախմարեպիս բրիգադիս մոսլամդր գարդայից ոլամ գլո� Սա ուկ էտեսո թիտից սաչույն է բելի ադամիանի է գորա,
ახალი მოყვანილი ცოლი ყავდა, ვიცი რომ ძალიან კარგი ოჯახი შექმნა და თვითონაც ოჯახიდან, აი თვით მაგათი მაისურაძების ოჯახი, მაგ ლაშას მამაც სამი ძმები იყვნენ, საუკეთესო შვილები დაზარდეს, ისინიც კარგი ბიჭები იყვნენ. სანეჩი ამდრომდე ეძებენ ავტოსარძაო შემთხვევის დროს დაკარგულ სამ ადამიანს წუხალ გვიანღამით ზურდიდი ჭუბერის გზაზე სოფელ ლახამში ნივის მარკის ავტომანქანა სავალი ნაწილიდან გადავიდა. ხუთი მგზავრიდან ამ დროისთვის მხოლოდ ორია ნაპოვნი. შემთხვევის ადგილზე მუშაობს ჩვენი გადამღები ჯგუფი. სატელეფონო ხაზზეა გურამ როდავა. გურამ, გამარჯობა. თუ არის რამე ახალი დაკარგული სამი ადამიანიდან, რომელიც ბოლოს იძებნებოდა, ხომ არ იპოვეს რომელიმე? დიახ, უბედური შემთხვევა, როგორც აღნიშნეთ, ჭუბერის ტერიტორიული ორგანო სოფელ ლახამში ღამის 2 საათისთვის მოხდა, როცა ავტომანქანა ნივაში მსხვდომი 5 ადამიანი სოფელ ფარიდან სახლში ბრუნდებოდა. სოფელ ფარში თუხელ მთავარ ანგელოზობას აღნიშნავდნენ. ავტომანქანა მდინარე ნენსკრაში გადავარდა. ეს არის საკმაოდ ძლიერი დინების მქონე მდინარე, რომელიც ენგურს უერთდება. ჩვენ ვიმყოფებოდით შემთხვევის ადგილზე. ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით, ავტოსაგზაო შემთხვევას 3 ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა, მათ შორის სამწუხაროდ არის მცირეწლოვანი 13 წლის ბაჩო ჩხვიმიანი. სწორედ მის ოჯახში ვიმყოფებით ჩვენ ამ დროისთვის. უბედურ შემთხვევას გადაურჩნენ ბავშვის მამა ხვიჩა ჩხვიმიანი და ასევე კიდევ ერთი დაღუპული მგზავრის ვარდი ჩხვიმიანი შვილი დათო ჩხვიმიანი. ჩვენ ვესაუბრეთ გადარჩენილებს. გვიან ღამითვე დაიწყო და ამ დრომდე მიმდინარეობს სამძებრო სამუშაოები. მაშველების სამი პიროვნების ცხედარს ძლიერი დინებისა და უამინდობის გამო ვერ პოულობენ. ამ დროისთვის მაშველების სამუშაოებს მდინარე ენგურის დასწრება გრძელებენ. პროცესში ასევე ჩვენ საკუთარი თვალით ნახეთ, რომ ჩართულია აქტიურად ადგილობრივი მოსახლეობა. დაღუპულთა და დაშავებულთა ახლობლების თქმით, უბედური შემთხვევა მანქანის გაუმართავობამ გამოიწვია მძღოლს საჭემ უმტკუნა და ვეღარ შეძლო სასურველი მიმართულებით მანქანის შემობრუნება. უბედურ შემთხვევას გადარჩენილები დღეს ჩვენთან საუბარში იხსენებენ, რომ ყველაფერი მოულოდნელად მოხდა. საჭე უეცრად გაიჭედა და ამის შემდეგ უკვე მანქანა ხრამში გადაიჭეხა და მდინარეში სახურავით გადმობრუნებული ჩავარდა. საჭეს ერთ-ერთი დაღუპული დათო ცინდელიანი მიმართავდა, რომელიც გადარჩენილი მგზავრების თქმით ფხიზელი იყო, ის ზოგადად ალკოჰოლს არასდროს სვამდა. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ 13 წლის ბავშვის მამას გურიში, ასე ქვია სოფელ, სადაც ამ წუთებში უკვე ოჯახის წევრებს უსამძიმებენ თანასოფლელები. როგორც დაღუპული ბავშვის მამა საუბრობს, ის დახმარებას ითხოვს ადგილობრივი მთავრობისგან, რომ მისი შვილის ცხედრის პოვნა მოხერხდეს. მისი თქმით, ამ დროინდე მას არავინ შეხმიანებია, არც მთავრობიდან და არც ასევე საგამოძიებო სტრუქტურებიდან. მას სწორედ დახმარების იმედი აქვს, ალბათ დამატებით დეტალებს უკვე გამოძიება დაადგენს. მადლობა, ეს იყო გურამ როდავა. ჩვენ სვანეთს მომდენო გამოშვებებში დაუბრუნდებით. სამოქალაქო მოძრაობა 7 ნოემბრის წევრები პოლიციის მიერ ჩამორთმეული ვიდეო აპარატურის დაბრუნებას ვერ ახერხებენ. პოლიციის განყოფილებაში მათ განუცხადეს, რომ დაკარგული ნივთების შესახებ არაფერი იციან. საჯარიმო სადრომზე რჩება მოძრაობის ერთ-ერთი წევრის კუთვნილი ავტომობილიც. მოძრაობა 7 ნოემბრის წევრები პოლიციამ 26 მაისს დააკავა, როდესაც ისინი გელათის სამონასტრო კომპლექსში მიხეილ სააკაშვილის დასახვედრად მივიდნენ. 7 მათგანს 400-ლარიანი ადმინისტრაციული ჯარიმა დაეჭისრა, ხოლო 3-დან 5 დღემდე პატიმრობა შეეფარდა. ჩვენ მოვედით კონკრეტულად იმ პოლიციაში, სად რომელი განყოფილების მიერაც მოხდა მათი დაკავება. ეს არის ეს განყოფილება, რომელმაც წაართვეს ჩვენ მეგობრებს ძვირადღირებული ვიდეო კამერები და მობილური ტელეფონები და პოლიცია და შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქმედებს ჩეულ რეჟიმში. ისინი ქურდულად ცდილობენ მიითვისონ სხვისი ნივთი. მანქანა საჯარიმოზე დგას, პოლიციას აქვს საბუთები და არ ვიცით ვისა აქვს. ამბობენ, რომ აქ არ ყოფილიხართო, აქ წაგვართვეს მანქანა, აქედან წაიყვანეს მანქანა და საბუთებზე ვისთან მივიდოდ უკვე აღარ ვიცით. ბათუმში ნდის ორგანიზებით ქალაქ ლაზიკის სტატუსის შესახებ სახალხო განხილვა დაიმართა. განხილვის ფარგლებში პარლამენტის წევრებმა ადგილობრივი საზოგადოების წარმომადგენლებს ლაზიკის სტატუსის საქართველოს კონსტიტუციაში ასახვის პროექტი დააცნეს. შეხვედრაში აჭარაში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების და პოლიტიკური პარტიების წევრები მონაწილეობდნენ. უახლოეს დღეებში აღნიშნულ პროექტს ოზურგეთის, ზუგდიდის, ფოთის, ქუთაისისა და თელავის მოსახლეობას დააცნობენ. მე ვიცი, რომ ოპოზიციის ერთი ნაწილი არის შენების წინააღმდეგ. ვიცი, რომ მათ საარჩევნო გეგმებში არის, რომ შუშის ახალი ხიდი, რომელიც ამშვენებს თბილისს, უნდა აიღონ და დაანგრიონ. გავაგრძელებ შენებას ლაზიკაშიც. დარწმუნებული ვარ, რომ ლაზიკა იქნება ის ქალაქი, რომელიც ახალ შესაძლებლობებს მისცემს საზოგადოებასაც და ჩვენ სახელმწიფოსაც. ეს არის ან წინა საარჩევნო ზღაპარი, რომლის მიზანი არის
ის რომ შექმნა საზოგადოებაში ხალხი აზრი ილუზია რომ თითქოს სახელმწიფო სხვა არ არის ეს დაცემული და განადგურებული არამედ რაღაცა გრანდიოზო გიგანტური მასშტაბების პროექტებზე სკიფიროს. სტირიამ გურჯაანში სოფელ ძირკორში 20-მდე ოჯახი გარესამყაროს მოწყვეტა ამდრომდე სოფლის ნაწილი სასმელი წყლისა და ბუნებრივი აირის დარეშია დარჩენილი. სტირიდან ორი კვირის შემდეგ მოსახლეობა ცენტრალურ გზასთან დაკავშირებას საცალფეხო ბილიკით ახერხებს, რაში ადანაშაულებენ ძირკორელები ადრილობრივ ხელისუფლებას და როგორია გამგებლის არგუმენტები პარალელურად ეკოლოგების შეფასება. კახა კუპატაძის სიუჟეტი გურჯაანიდან. სოფელ ძირკოკში მცხოვრები თემურ ალხაზიშვილი ერთ-ერთია იმ ათობით ოჯახს შორის, რომელსაც 21 მაისის ტიქია მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა. აი ამ ქვევრებში დგას წყალი, შემოსული წყალი, ხევის ქვიშა და სულ ყველაფერი. აი გაჩვენებთ, რომ ფაქტია, რომ წყალი დგას. 21 მაისს მოსულმა სტიქიამ სოფელ ძირკოკში ამხელმა 20-მდე ოჯახი გარესამყაროს მოწყვიდა. მოსახლეობა ორი კვირის შემდეგაც გადაადგილებას მხოლოდ საცალფეხო ბილიკით ახდენს. ძლიერმა წვიმამ სოფლის ერთ მონაკვეთზე ბუნებრივი აირის მილიც დააზიანა, რის გამოც სოფლის ნაწილი გაზის გარეშე დარჩა. ძირკოკელები ადგილობრივ ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. საერთოდ არ გვაქვს გაზი, ვიცი წუხდებით ძალიან. გზა ჩვენ არ გვაქვს, გაზი ჩვენ არ გვაქვს. მეზობლის ეზოზე დავდივართ, ორი ეზო უნდა გადავიაროთ, რომ ქუჩაში გავიდეთ, პროდუქტი ვიყიდოთ და ვიცი სახში რაღაცა მოვიდამ. გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგებელი მოსახლეობის პრეტენზიებს არ ეთანხმება, თუმცა დავით მესხიშვილმა დღემდე არ იცის, რა ფორმით დაეხმარება ხელისუფლება დაზარალებულებ. ჩვენ გვინდა ჯერ სრულად ამოვწუროთ, რა ზიანზე არის საუბარი, რა დონის ზიანზე არის საუბარი, ვინ რამდენად დაზარალდა. ამის შემდეგ, როდესაც გვექნება სრული სურათი, ვფიქრობ, რომ უკვე შემდეგ განხილვა უფრო ადვილი იქნება. გარემოს დამცველების განმარტებით კახეთის რეგიონში სტიქიის გახშირება ტყეების მასიურად გაჩეხვამ გამოიწვია. ექსპერტები ხელისუფლებას პრევენციული ღონისძიებების გატარებას ურჩევენ. იმის გამო რომ ხეტყის ჩეხვამ ბოლო 20 წლის განმავლობაში გამოიწვია ის, რომ ნალექი უფრო მაღალი ინტენსივობით დნება და მისი ჩამონადენი, რასის ხელში აღარ უშლის უკვე არსებული ტყის მასივი, უფრო მეტი სისწრაფით მოედინება და იწვევს წყალმოვარდნებს. 13 და 21 მაისს მოსულმა ძლიერმა წვიმამ გურჯაანის რაიონი 2 მილიონი ლარით აზარალა. 1,750,000 ლარი რაიონს ცენტრალური ბიუჯეტიდან უკვე გამოეყო. ძირკოკელები კი თანხების მიზნობრივად წარმართვას და დროულ ყურადღებას ითხოვენ. ჟურნალისტ მაია თინიტაშვილმა გორის რაიონული სასამართლო შენობის წინ დამაფრთხილებელი არცია გამართა. ტელეკომპანია მაესტროს რეგიონულ ჟურნალისტს რამდენიმე კვირის წინ სასამართლომ უძრავ-მოძრავი ქონება დაუღადაღა. შიდა ქართლის რამდენიმე მაცხოვრებელი ჟურნალისტსა და მის ყოფილ მეუღლეს ირაკლი მჭადრიძეს მათი თანხების მითვისებაში სდებს ბრალს. თინიტაშვილი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და აცხადებს, რომ მოსარჩელები შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები არიან და შესაბამისად მათ ჩვენებებს მოსამართლე შორენა წითარიძეც იზიარებს. გორის რაიონული სასამართლოს მოსამართლე შორენა წიქარიძე აღმოჩნდა უკიდურესად ტენდენციური და მან თაღლითების ჯგუფის უსაფუძვლო განცხადების საფუძველზე დააყადაღა ჩემი ქონება. მაქვს სერიოზული ეჭვი, რომ მოსამართლე გარკვეულ გარიგებაშია ამ ორგანიზებულ ჯგუფთან და სწორედ აქედან გამომდინარე იღებს ჩემს წინააღმდეგ ამგვარად ტენდენციურ გადაწყვეტილებებს. იათინიკაშვილი აღმოჩნდა მსხვერპლი ადგილობრივი თაღლითური დაჯგუფებისა და სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან. დღეს დაიწყო გამაფრთხილებელი აქციები. ეს აქციები აუცილებლად გაგრძელდება. იათინიკაშვილს იცავს ჩვენი პარტიის ადვოკატი და ჩვენ გავაგრძელებთ მისი ინტერესების დაცვას ბოლომდე. გაზეთ ქართული ოცნების დაბეჭდვისთვის განკუთვნილი ქაღალდი დატვირთული ტრეილერი ყაზბერდის ზემოლარსის სასაზღვრო გამშვე პუნქტთან დგას. მანქანა საზღვარზე არ ატარებენ ტვირთის საბაჟოზე 28 მაისს დილის 9 საათზე შევიდა. ქართული ოცნების წარმომადგენელს ლერსო ჯაფარიძეს მებაჟესთან გასაუბრების საშუალება არ მისცეს. თავდაპირველად მესაზღვრებმა განაცხადეს, რომ ელიტა ბურჯის ერთ-ერთ წარმომადგენელს მებაჟე შეახვედრებდნენ, თუმცა ეს ასე არ მოხდა. მიზეზ თუ რატომ არ ატარებენ საზღვარზე კონკრეტულად ამ ტვირთს მაშინ, როცა სხვა მანქანები თავისუფლად რა დაადრილდებიან საბაჟოს წარმომადგენელს ები არასახელებენ. პატრულის თანამშრომელი მეუბნება ჩემთან რა გინდა, მე არაფერ შუაში არა ვარ. მე სხვა ორგანო ვარ, ის სხვა ორგანოა და ველოდები 5 წუთი ველოდები მებაჟეს არ გამოდის, კითხო რა სიტუაცია არის. თბილისის საქალაქო სასამართლომ არ დააკმაყოფილა შპს მენეჯმენტ სერვისის არჩეული კონტროლის პალატის წინააღმდეგ. მენეჯმენტ სერვისი პალატის გადაწყვეტილებას ასაჩივრებდა, რომელმაც შპს-ს 5 მილიონ ლარამდე ჯარიმა დააკისრა. მენეჯმენტ სერვისის ადვოკატები პროცესის 10 დღით გადადებას მოითხოვდნენ. ამ დროში შესაძლებელი გახდებოდა დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩატარება და შესაბამისად ახალი მტკიცებულებების წარდგენა, თუმცა მოსამართლე დიმიტრი ბრიტიშვილმა ადვოკატების შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. გარდა ამისა, ეკა ბესელიამ და ალექსანდრე ბარამიძემ ორჯერ
გადააყენეს მოსამართლის აცილების საკითხი. Management Services-ის ადვოკატები განაჩენს, რომ ინსტანციაში გაასაჩირებენ შემდეგი ევროსასამართლოს მიმართავენ. მთელი თავისი ქცევით მოსამართლე იძლეოდა საფუძვლიან ეჭვს იმისას, რომ მას იგი მიკერძოებული იყო კონტროლის პალატის სასარგებლოდ და ჩვენ საწინააღმდეგოდ, რომ მას ფაქტობრივად უკვე გადაწყვეტილება გამოტანილი ჰქონდა მანამდე, სანამ საერთოდ პროცესს გახსნით და მან ზუსტად იცოდა, რომ არ დააკმაყოფილებდა ჩვენ საჩივარს, რითაც კიდევ ერთხელ დაადასტურა ჩვენი ეჭვი იმის თაობაზე, რომ ეს პროცესი უბრალოდ იყო მოჩვენებითი. საქართველო ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანა, ეს განცხადება იუსტიციის მინისტრის მოადგილემ თინა ბურჯალიანმა გორბის კვლევებზე დაყრდნობით გააკეთა. საქართველოში დანაშაულისა და უსაფრთხოების კვლევის შედეგების პრეზენტაცია დღეს თბილისის მარიოთში გაიმართა. კვლევა შეეხება დაფარულ დანაშაულის მოსახლეობის უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საკითხებს, საზოგადოების დამოუკიდებლობას, მართლმსაჯულების სისტემისა და სასჯელებისადმი. იუსტიციის მინისტრის მოადგილის პოზიციას საქართველოში ევროკავშირის ელჩი ფილიპ დიმიტროვიც იზიარებს. მისი განცხადებით საქართველო არის ქვეყანა, რომელმაც შთამბეჭდავი რეფორმები გაატარა. მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს კითხვები სასამართლოს მიმართულებით, განაცხადა დიმიტროვმა, თუმცა საკითხის დაკონკრეტებისგან თავი შეიკავა. კვლევა მაჩვენა, რომ საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ევროპაში, ვინაიდან ვიქტიმიზაციის მაჩვენებლები ბევრად დაბალია, ვიდრე ეს არის საშუალო ევროპული მაჩვენებელი. კვლევა მაჩვენა ასევე, რომ მოსახლეობა მიიჩნევს, რომ ნარკოდანაშაულმა მნიშვნელოვნად იკლო გასული წლების განმავლობაში. საქართველო და კონკრეტულად თბილისი არის ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანა და დედაქალაქი არამარტო ევროპის მასშტაბით. ის ხელმძღვანელობაში მაქვს 21 დანაშაულის ტიპი, რომლის შესახედაც ჩვენ მოსახლეობას ვეკითხებოდა. პარალელურად თბილისის მარიოთში კონფერენცია გამართა საქართველოს განვითარების კვლევითმა ინსტიტუტმა, სადაც სამართალდაცვის სისტემის და პროკურატურის რეფორმის კონცეფციების პრეზენტაცია შედგა. კონცეფციის ავტორის ლევან იზორიას თქმით, შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემის რეფორმის სტრატეგიული მიზანი უნდა იყოს პოლიტიზირებული ძალოვანი სტრუქტურები გარდაიქმნას პოლიტიკურად დამოუკიდებელ და მიუკერძოებელ პოლიციისა და უსაფრთხოების სამსახურად. ჩვენ უნდა შევქმნათ პოლიტიკისგან სრულიად თავისუფალი პოლიციის სისტემა, სრულიად თავისუფალი პროკურატურის სისტემა, რომლის მოვალეობა იქნება პოლიციის შემთხვევაში საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა და პრევენცია, რომ არ მოხდეს დანაშაული, ხოლო პროკურატურის შემთხვევაში, რომ მან კონტროლი გაუწიოს პოლიციის საქმიანობას, კანონის დაცვას პოლიციის საქმიანობაში. ეთერში ახალი 39-ში მიმდინარე მოვლენები. ლავროვის უწყება რუსეთში შეერთებული შტატების ელჩს არაპროფესიონალიზმში ადანაშაულებს. საგარეო საქმეთა სამინისტროს გაღიზიანება მაიკლ მაკფოლის განცხადებამ გამოიწვია გაზეთ ვლადის ინფორმაციით. ელჩმა სტუდენტებთან შეხვედრის დროს განაცხადა, რომ მანასის ამერიკული ბაზის დასახურად მოსკოვმა 2009 წელს ყირგიზეთის ხელისუფლება მოისყიდა. ირანის თემაზე მოლაპარაკების სანაცვლოდ მოსკოვი ვაშინგტონს თხოვდა საქართველო რუსეთისთვის დაეთმო. მიწისძვრა იტალიის ჩრდილოეთში. რიხტერის შკალის მიხედვით მიწისძვრაში ბიძგების სიმძლავრე 5.8 ბალი შეადგინა. ბოლო მონაცემები დაიღუპა 9 ადამიანი. არიან დაშავებულებიც. დანგრეულია შენობები. ეპიცენტრი პარმიდან 60 კილომეტრის მოშორებით დაფიქსირდა. რყევა იგრძნობოდა მილანსა და ბოლინიაში. უსაფრთხოების მიზნით შენობებიდან ხალხის ევაკუაცია მოხდა. დროებით შეჩერებულია სარკინიგზო მიმოსვლა. 10 დღის წინ ამავე რეგიონში მიწისძვრას 7 ადამიანი ემსხვერპლა. დოჰაში სავაჭრო გასართობ ცენტრში მასშტაბურ ხანძარს 19 ადამიანი ემსხვერპლა. დაღუპულთა შორის სხვადასხვა ეროვნების 13 ბავშვია. ცეცხლი პირველ სართულზე საბავშვო ოთახში გაჩნდა. ტიბის ჩანდრევის გამო მასწავლებლები და მოსწავლეები ოთახიდან გასვლას ვერ ახერხებდნენ. მეხანძრეებს სახურავიდან მოუწიათ ოთახში შეღწევა. დაღუპულთა შორის 4 მასწავლებელი და 2 მეხანძრეა. დაშავდა 17 ადამიანი. დაშავებულთა უმრავლესობა მეხანძრეები არიან. ხანძრის მიზეზი ამ დრომდე უცნობია. კაიროში დემონსტრანტებმა პრეზიდენტობის კანდიდატის აჰმედ შაფიჩის წინასაარჩევნო შტაბს ცეცხლი წაუკიდეს. ამბოხებულები საპრეზიდენტო არჩევნებში შაფიჩის მონაწილეობას აპროტესტებენ. მუბარაქის მმართველობის დროს მას პრემიერ-მინისტრის თანამდებობა ეკავა. საპროტესტო ტალღა ეგვიპტეში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების გამოქვეყნებას მოჰყვა, რომლის მიხედვითაც მეორე ტურში აჰმედ შაფიჩი და ძმები მუსლიმანების ლიდერი მოჰამედ მურსი გადავიდნენ. არც ის მონაწილეების შედეგების დაუქმებას ითხოვენ. არჩევნების მეორე ტური 16 და 17 ივნისს დაიმართება.
ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ მყოფმა პირმა მაიამის ქუჩაში ახალგაზრდა კაცს სახემოაჭამა ინციდენტის დროს ორივე ადამიანი შიშველი იყო კანიბალი შეჩერება პოლიციამ სცადა თუმცა დაუმორჩილებლობის გამო სამართალდამცველებს მის მოსაჯერიებლად ხუთი გასროლა დაესჭირდათ მსხვერპლის მდგომარეობა კრიტიკულია და ის საავადმყოფოშია გადაყვანილი Tropical Mastorma, Beryl Maplori, the Sana Perezos Radawara, Harris Chadasachi, Asat Kilometer Sakhta, the Cyclones, Zliri Harida, Imamo, Adazian, the Electro Radam Semihazebi. Color Gersonville, she Orasiata, some the abundant electro energies, Darisha, Darcha, Amjama, Cyclonich, the Lord Arolini said the Georgish, that of Sohol de Batunza, Meteorologist, Prognosic, Dormitanda, and Zalas, Dardo, Samfred Sana Perez, Zliri, to Imamo Salotnelli. Euro 2012 წუჩოლოც წინასწარმეტყველი ყავს საფეხბურთო მატჩების შედეგების პროგნოზ ხარკოველი კვერნა გააკეთებს. საფეხბურთო მუნდიალის დროს შედეგების გამოსაცნობად სხვადასხვა ცხოველებს იყენებენ 2010 წლის მსოფლიო ჩემპიონატის დროს თამაშების პროგნოზ რვაფეხა პაული აკეთებდა პაულმა ყველა შედეგი გამოიცნო. Польша предсказателем является Полорати Синасарбетқолис пилоа Московис маймуни Киевис тахи ჩვენ კი ყველაზე საყვარელი არსება კვერნა ყავს რომელსაც პროგნოზის გასაკეთებლად ზუსტად 15 წუთი სჭირდება Табалос Европис ტვირეული თბილისში დღეიდან 4 ივნისის ჩათვლით ტვირეულის ფარლებში სხვადასხვა სახის ღონისძიებები იგეგმება. ევროპის ტვირეული საქართველოსა და ევროპის ურთიერთობის გაღმავებას ემსახურება წლევანდელი ღონისძიებების თემა. სოციალური ტრანსფორმაცია ტვირეულის ფარლებში დღეს საღამოს 8 საათზე ეროვნულ გალერეაში თბილისის მესამე ფოტოფესტივალი გაიხსნება, რომელიც წელს უკვე მასშტაბურ სახეს იღებს. 2012 წლის ფოტოფესტივალში 500-მდე ფოტოგრაფი მონაწილეობს. Чуди გამოფენა ფესტივალის პროგრამაში აქედან რამდენიმე არის ჯგუფური გამოფენა მაგალითად როგორც შავი ზღვის ფერები რომელიც 10 თანამედროვე ფოტოგრაფიის 10 ძალიან ცნობილ ფოტოგრაფს უყრის თავს და მათ ნამუშევრებს მაგალითად სირია მხილება რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენა არის ეს არის თქვენი სოფლიო პრემიერა This festival is a very important Photo festival is ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. ეს ღონისძიება მრავალ ქვეყანას აკავშირებს ერთმანეთთან. აქ წარმოდგენილი ნამუშევრები ნამდვილი შედევრებია. მოხარული ვარ, რომ ერთ-ერთი ორგანიზატორი ვარ. ჩემი ნამუშევრები შავი ზღვის თემატიკაზეა. ძალიან მიყვარს ფოტოგრაფია და მოხარული ვარ, რომ მონაწილეობ თბილისის ფოტო ფესტივალში. ჩემი გამოფენა ფერადია და საკმაოდ სპეციფიური. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში 6 საათზე დავრუნდებით დაგველოდეთ.